საქმეს აღამოში დრო ვისაუბროთ თემაზე, რა მოხდა დღეს მსოფლიოში და ვიწყებთ დრონების დრამა, მოკლედ ევროპის მასშტაბით გრძელდება. ამჯერად უნგრეთს მივადექით, უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა განაცხადა და ამტკიცებს, რომ უნგრული დრონები უკრაინის საზღვარზე არ გადასულან, არ გადაუკვეთავთ უკრაინის საჰაერო საზღვარი, თუმცა მან ასევე აღნიშნა, რომ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან უკრაინა სუვერენული სახელმწიფო არ არის და უნგრული დრონების მიერ მათი საზღვრის დარღვევა პრობლემა არ უნდა იყოსო. ორბანი ასევე ირწმუნება, რომ უკრაინა დამოუკიდებელი არ არის ამ არგუმენტის გასამყარებლად ის ამბობს, რომ მას დაფინანსება დასავლეთისგან მისდის შესაბამისად ის დამოუკიდებელი სახელმწიფო და არ არის და არ უნდა იქცეოდეს ისე როგორც სუვერენული სახელმწიფო. მოკლედ ეს განცხადება ორბანმა გააკეთა ერთ-ერთ პოდკასტში სტუმრობისას, ამასთან მან ასევე თქვა, რომ უკრაინა ყურადღებას არა უნგრულ დრონებს, არამედ აღმოსავლეთ ფრონტს უნდა აქცევდეს და იქით უნდა იყოს ორიენტირებული. ასევე ორბანთან მიმართებით არა, მაგრამ ვოლოდიმერ ზელენსკიმ რო გავიხსენოთ ეს განცხადება 26 სექტემბერს იყო გაკეთებული, რომ უნგრულმა დრონებმა დაარღვიეს უკრაინის საჰაერო საზღვარი და სადაზვერო დრონები იყო, რომლებიც გარკვეულ ინფორმაციას აგროვებდნენ. ამას მალევე გამოეხმაურა შემდეგ უნგრეთის თავდაცვის მინისტრი, რა თქმა უნდა ეს ფაქტი უარყო და განაცხადა, რომ ზელენსკი უბრალოდ შეიშალა, ზუსტი ციტატა რომ მოვიყვანოთ, ანტიუნგრული განწყობების გამო შეიშალა და მას მოჩვენებები ელანდება, ასეთი შეფასება გააკეთა უკვე უნგრეთის თავდაცვის მინისტრმა. ასევე 27 სექტემბერს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა სიბიხამ განაცხადა, რომ უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა უნგრული დრონების მიერ უკრაინის საჰაერო სივრცის დარღვევის შესახებ მტკიცებულებები შეაგროვეს ბრმა უნგრელი ჩინოვნიკებისთვის, ანუ რეალურად უკრაინა აცხადებს, რომ არის მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებს, რომ უნგრული დრონები იმყოფებოდნენ უკრაინის ტერიტორიაზე, რისთვის, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ჩვენთვის ხოლმე ცნობილი არ არის, თუმცა ფაქტი ის არის, რომ გარკვეულწილად უნგრეთის მხრიდან ასე ვთქვათ დარღვეული იყო უკრაინის საჰაერო საზღვრები. დრონების თემატიკა უნდა გავაგრძელოთ და როგორც ჩანს, ევროკავშირი უკრაინას გამოუყოფს დამატებით 2 მილიარდ ევროს დრონების წარმოების განვითარებისათვის. დრონების თემა უკრაინისათვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგანაც რუსეთ-უკრაინის ომმა ცხადყო, რომ რეალურად საავიაციო სივრცის მომავალი არის არა ავიაგამანადგურებლების, არამედ დრონების, ვინაიდან დრონის ოპერირება არის 100-ჯერ უფრო იაფი ვიდრე ავიაგამანადგურებლის და თანაც აქ არ არის ადამიანური სიცოცხლის რისკი, ანუ პილოტის ჩამოგდების და დაღუპვის საფრთხე უბრალოდ არ არსებობს. დრონის ოპერატორს შეუძლია რეალურად 100,000-ობით მისიაც კი განახორციელოს, თუ კი ამისი სურვილი და ფიზიკური შესაძლებლობა ექნება დრონი იმართება მოგეხსენებათ დისტანციურად. 2 მილიარდი ევრო ნატოსთან კოორდინაციით გამოიყოფა და აქ საუბარი იქნება როგორც პირდაპირ ფინანსურ დახმარების პაკეტზე, ასევე საწარმოს განვითარებაზე, ეს აღმოსავლეთის ფლანგის ძალიან მასშტაბური პროექტის ნაწილია, რაც გულისხმობს უკრაინაში საწარმოების განვითარებას და ჩვენ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში რაღაცნაირად უკრაინა დრონების წარმოების გლობალურ ჰაბადაც კი ჩამოყალიბდა, იქ ჩადიან როგორც ევროპული, ასევე ამერიკული და თურქული კომპანიებიც, მათ შორის ბაიკარი, იქ აწარმოებს ახლა ბაირაქტარების ზოგიერთ სერიას, აგრეთვე ამერიკელების მხრიდან არის ძალიან დიდი დაინტერესება, რადგანაც უკრაინაში სწორედ ამ ომის გამო დაგროვდა დიდი ნოუ-ჰაუ შესაბამისად დრონების მათ შორის წარმოებაც და გამოყენებას დღეს უკრაინაშიცია ყველაზე კარგად, შესაბამისად ძალიან ლოგიკურია, რომ იქ იყოს წარმოება, ვინაიდან მოხმარებაც ყველაზე მაღალი იქ არის, ტრანსპორტირების ხარჯები ქრება, ამითი და როგორც ვთქვი, ტექნიკური ნოუ-ჰაუ დღეს უკრაინაში არის უბრალოდ შეუდარებელი, ამიტომაც ეს ქვეყანა დრონების წარმოებისათვის წარმოადგენს იდეალურ ნიადაგს. ერთადერთი პრობლემა ეს არის დაცულობა, საწარმოს უსაფრთხოების უზრუნველყოფა, თუმცა როგორც ჩანს, ამ მიმართულებით უკრაინას აქვს გარკვეული სტრატეგია და უსაფრთხოების გარანტია. კომპანიებისთვის ხო რა თქმა უნდა გასაიდუმლოებულია და ეს ობიექტები არ იქნება განთავსებული გზის პირას, სადაც შეიძლება რაღაც რაკეტა მოხდეს. არა, ეს იქნება სპეციალურ ბუნკერში სავარაუდოდ და შესაბამისი დაცულობის პირობებით. რაც შეეხება დრონების სამიზნებს, ვლადიმერ პუტინმა საშემოდგომო სამხედრო გაწევის ბრძანებას მოაწერა ხელი. ამ შემთხვევაში სამხედრო სამსახურის წინასწარი მონაცემებით 125,000 ადამიანს გაიწვევენ. გაწევა შეეხება 18-დან 30 წლამდე. მოქალაქეებს ასევე რეზერვში გადავლენ ჯარისკაცები, მეზღვაურები, სერჟანტები და ოცნებაურები, რომელთაც გაწევის ვადა ამოეწურათ. გაწევა 1 ოქტომბერს დაიწყება და ჯამში გაგრძელდება წლის ბოლომდე, ანუ 31 დეკემბრის ჩათვლით მოხდება დაახლოებით 135,000 ადამიანის მობილიზება. ბოლოჯერ რუსეთმა გაწევა გამოაცხადა 2025 წლის, ანუ მიმდინარე წლის გაზაფხულზე. მაშინ დასახელებული რიცხვები დაახლოებით 160,000-მდე ადამიანი იყო. მაშინ ეს გაწევა, რომელიც მიმდინარეობდა პრინციპში
პრინციპში აქამდე 1 ოქტომბრამდე იყო ძალაში და ახლობით 160,000 ადამიანი შეეხო და ახალი გაწვევის შედეგად რუსეთი ვარაუდობს, რომ საკუთარ ჯარებს 135,000 ახალი ასე ვთქვათ ჯარისკაცი შეოსებს. ხო, ამ ჯარს სჭირდება დაფინანსება, შესაბამისი რესურსების გამოყოფა და ამაზე ზრუნავენ რუსეთში. უკვე მიიღეს 2026 წლის ახალი ბიუჯეტის პროექტი. აქ თავდაცვის კომპონენტი არის ყველაზე აგრესიულად გაზრდილი და მისი მოცულობა მომავალი წლისათვის შეადგენს 168,9 მილიარდ დოლარს. ლამის 15 მილიარდიანი ნახტომია წინა წელთან შედარებით და უკვე თავდაცვის შეიარაღების პოლიციისა და სპეცრაზმის დაფინანსების საერთო ბიუჯეტი შეადგენს მთლიანი ქვეყნის ბიუჯეტის 38%. ასეთი მაღალი თავდაცვის ბიუჯეტი ლამის არც ერთ ქვეყანას არ აქვს პლანეტაზე, აი უკრაინას თუ არ ჩავთვლით მაგალითად, რომელიც მეორე მხარეს იმყოფება რეალურად ამ ბიუჯეტის საწინააღმდეგოდ, რომელიც თავდაცვის პროცესში არის ჩართული, ხოლო რუსეთს ამ ბიუჯეტის წარმართვა უწევს, რა თქმა უნდა, თავდასხმაზე, შეტევაზე და აგრესიაზე. დიდად ჩაშლილი ეს ბიუჯეტი არ არის, რადგანაც რუსეთის ფინანსთა სამინისტრო გამჭვირვალობით ამ მიმართულებით არ გამოირჩევა, უწერია სხვა ხარჯები და სხვა ხარჯებში რა მიიაზრება ეს ნამდვილად არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რომ თანხის უდიდესი ნაწილი წავა სწორედ ომის დაფინანსებაზე, მათ შორის ახალწოვლების მომარაგებაზე, გადამზადებაზე, მათთვის იარაღის მიცემაზე და აგრეთვე იმ საბრძოლო ტექნიკის წარმოებაზე, რომელიც რუსეთს დასჭირდება მომდევნო პერიოდის განმავლობაში უკრაინის წინააღმდეგ ომში. აქვე დაფინანსების მეთოდოლოგიაზეც უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში ეს არის გაზრდილი DGG, რომელიც 22% იქნება, ეს უკვე დანამდვილებით ვიცით და ასევე პოტენციურად მოზიდული ვალი საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან, აქ ზედმეტი ჩინეთზე არის გათვლილი ჩინური ობლიგაციების განთავსების გზით და აგრეთვე შიდა ვალი. აგრეთვე თეორიულად განიხილება კიდევ ერთი ვარიანტი, რაც შეიძლება არ დამტკიცდეს და ეს უკავშირდება სოციალურ პროგრამებზე თანხის მოკრებას და მის გადატანას თავდაცვის ბიუჯეტში. ამას შეიძლება ქვეყანაში შედარებით არასტაბილურობა მოხვდეს, რადგანაც სოციალურ პროგრამების შემცირება ზოგადად მოსახლეობა ყოველთვის ძალიან ნეგატიურად იღებს, მაგრამ ეს ვარიანტიც არსებობს რუსეთში და შეიძლება კრემლმა ესეც აქტიურად განიხილოს. ხო, სავარაუდოდ ეგ ბოლო ვარიანტია, რომელსაც ალბათ კრემლი განიხილავს იმ შემთხვევაში, თუ სხვა სახსრებით ვერ მოახერხებს ამ ომის დაფინანსებას. ამერიკის შეერთებული შტატები და ვიზიტი ბენიამინ ნეტანიაჰუსი, ისრაელის პრემიერ-მინისტრის ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც პრინციპში მთელი მსოფლიო ელოდებოდა შეხვედრას დონალდ ტრამპსა და ნეტანიაჰუს შორის. ჩვენ წინასწარი განცხადებები, რაც კეთდებოდა დონალდ ტრამპის მხრიდან, ვიცოდით, რომ ის ძალიან ახლოს არის იმასთან, რომ მშვიდობას მიაღწიოს ახლო აღმოსავლეთში. ამ შემთხვევაში ტრამპმა შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ თეთრსახში შეხვედრა იყო წარმატებული და მშვიდობისკენ ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა. ახლა პრინციპში ტრამპის განცხადებითვე ასევე ელოდებიან ჰამასის გადაწყვეტილებას, იქნება თუ არა მშვიდობა რეგიონში. შესაბამისად, მან მადლობა გადაუხადა ბენიამინ ნეტანიაჰუს იმისთვის, რომ ამ მოლაპარაკებების პროცესში იყო პოზიციაზე, რომელიც მომგებიანი იქნება მისთვის, მთელი მსოფლიოსთვის, რა თქმა უნდა, თავად დონალდ ტრამპისთვის, იმისთვის, რომ მისი იმიჯი, ასე ვთქვათ, რომელიც არის ომებთან დასრულების უფრო გამყარებული იყოს, მშვიდობის ყოფილი, რომელსაც ნობელის პრემიაც სურდა, მაგრამ ხუმრობით თუ არა ეგ არ ვიცით. ნუ თემას არ მივუბრუნდეთ ხომ. მოკლედ, ბენიამინ ნეტანიაჰუმ ასევე თეთრსახში გააკეთა, რა თქმა უნდა, მან განცხადება და თქვა, რომ თუ რაიმე ტიპის გადახვევა და დარღვევა იქნება ჰამასის მხრიდან ამ შემთხვევაში, თუ სამშვიდობო მოლაპარაკებებს ისინი დათანხმდებიან, გარკვეულწილად ისინიც მოაწერენ ხელს მშვიდობას, მაშინ არანაირი გადაცდომა არ უნდა იყოს, თორემ ისრაელი საკუთარი ძალებით მიხედავს კვლავ ამ საქმეს, ანუ რაღაცა წერტილს უბრუნდებით, საიდანაც შეიძლება რომ დაიწყოს ყველაფერი, ვნახოთ შედგება თუ არა საბოლოო ჯამში შეთანხმება. ახლა დონალდ ტრამპიც, ბენიამინ ნეტანიაჰუც და პრინციპში მსოფლიოს უდიდესი ნაწილიც ელოდება ჰამასის გადაწყვეტილებას, რა ტიპის მშვიდობა შეიძლება დამყარდეს ღაზა სექტორში.